უკვე დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში. მე და დიტოს ახლა ყავს, უკვე ხედავთ სხვა სტუმრები. დიტო, როგორი წარმოდგენა? ჩვენი სტუმრები არიან იოანი არაგული და ბექა პიტაშვილი. მოგდევას. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ცნობადი სახეების საზოგადოებისთვის, ასე ვთქვით. ჩვენ წინა ბლოკში ვსაუბრობდით ქუჩის მუსიკის დღის ფესტივალზე. ერთი-ორი სიტყვით თქვენს რომ თქვათ, ორივე იყავით თქვენ ჯგუფებთან ერთად გამომსვლელები, ხო, ამ ფესტივალზე. როგორი იყო თქვენთვის ეს ფესტივალი? რას წარმოადგენდა? რა მოგცათ? ფესტივალში მონაწილე. აა, ქუჩის მუსიკის დღე ან დასაბამიდან ჩვენ ერთად ვიყავნ პრინციპში გავისანეთ ერთმანეთი. და მაგის მერე არა საქართველოში, არა ლიტვაშიც გახლდით მენთან ერთად. და ანუ ჩემი აზრით ეს დღე, ანუ რაღაც განსაკუთრებული თვითონ ქალაქისთვის, რომელიც ქალაქში სტარტდება, ხალხისთვის, განწყობისთვის, პოზიტივისთვის და მუსიკოსებისთვის, რა თქმა უნდა. და დანიშნულოვანია, რომ ხშირად იყოს მსგავსი ფესტივალი, იმიტომ რომ ლიტვაში ჩვენთანაც მასშტაბურად ჩატარდა, ბათუმშიც და თბილისშიც, შარშან, მაგრამ იქ რაღაც გრანდიოზული სახე ქონდა იმ თლიანი ქალაქში. განსხვავება დაინახე მაინც თბილისში. აი, განსხვავება ის იყო, რომ უბრალოდ რაღაცა უფრო მეტი ხალხი ერთვებოდა ამ მუსიკოსებთან. განა რაღაცა უკრავდნენ თვითონაც, არ რაღაცა მიდიოდნენ, იკრებებოდა ბევრი ხალხი. ჩვენ ჩვენთანაც არის, მაგრამ ჩვენთან მაინც ცოტა მცირე. ანუ უფრო დიდი დაინტერესება. კი, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იქიდან გამომდინარე, რომ როგორც აღნიშნეს ჩვენმა სტუმრებმა წინა ბლოკში, ლიტვაში ეს ფესტივალი თვითონ დაარსა ანდრიუს მამანტოვასმა. ეს ადამიანი არის საქართველოში, არ ვიცი ვინ შეიძლება მოვიყვანო, ალბათ ირაკლი ჩარკვიანი. როგორც ირაკლი ჩარკვიანი სადმი დღევანდლამდე არის ესეთი დიდი პატივისცემა, ანალოგიურად უდგება ხალხი ანდრიუს მამანტოვას და ალბათ ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ეს ფესტივალი ძალიან პოპულარობის აღიარებს ლიტვაში. 3500 ადამიანი მუსიკოსი გამოდის, წარმოიდგინეთ მთლიანად მთელი ქვეყნის მასშტაბით იქ. ბექა, სონადორიც იღებდა ხო მონაწილეობას? კი, დაახლოებით უკვე 3 წელია ჩვენ ამ ფესტივალში ჩავერთეთ. კიდე გამიხარდა საახალწლო ვარიანტიც რომ დაემატა ამ ფესტივალს. რა ვიცი, ძალიან ორგანიზებული ფესტივალია და ჩემთვის ყოველთვის სასიხარულოა ეს დღე, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, კარგ ადამიანებთან მიწევს ურთიერთობა, კარგ მუსიკოსებთან არის საშუალება ეს თითოეული მუსიკოსისთვის, რომ ჩაერთოს თავის შესაძლებლობები, გამოავლინოს ესეთ რაღაცებს. ბევრი ფესტივალი ვერ თავაზობს დამწყებ თუ არა დამწყებ მუსიკოსებს. რაც ძალიან მეღვარს და ველოდები წელსაც მაისში. ამ ფესტივალმა თუ მოგიტანა თქვენ დაუშვით რამე წელს, ან დაგეხმარეთ კარიერულ განვითარებაში, კარიერის განვითარებაში? მე პირადად ძალიან დამეხმარა, იმიტომ რომ ნუ ჩვენი ანუ ჯგუფშელბის და დრონის რაღაც ერთი ხო თანამშრომლობის საფუძვლები მან ფესტივალი და გამომდინარე ჩაიყარა და ანუ ამის მერე უკვე წავედით ლატვიაში, ლიტვაში, ნუ სამჯერ ვიყავით ნუ ბენთან ერთად და ამ ორგანიზაციის დახმარებით და ანუ რა თქმა უნდა ყოფილები ვართ და სულ ყოველთვის ჩართულები ვართ მათ აქტივობებში. ივანე, შენ ახალი ჩამოსული ხარ ლიტვიდან, ხო? კი, როგორც ვიცი. რეალურად ის სამი გასვლა მაქამდე, რაც რეალ პროექტების მეშვეობით მოხდა. თუ წაგადგა და იქ ის სანაცნობო, ვინც გაიცან იმ პერიოდში, თუ დაგეხმარნენ მათთან ერთად თუ გააკეთე რამე? სადაც შორის აი ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ ნაცნობების, ანუ მშვენივარი რომ ყავდეს ნაცნობები და თან პლუს ჩვენ ვიყავით ანუ მუსიკალურ პროექტებზე ძირითადად დავდივით და იქ შევხვდით, ძირითადად იყვნენ ორგანიზატორები რაღაცა ივენთების ვილნიუსშიც, ლატვიაშიც და ნუ ეგ ანუ მაგ ადამიანებთან ეხა ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს ბევრთან და ისინიც მეხმარებდნენ, რომ მომეზია რაღაცა თუნდაც რესურსი, ხალხი, რაღაცა პიარი ჩემი კონცერტის და შემდეგ და ძალიან დიდ მადლობას მოუხდი აქედან ჩემ ლიტვულ მეგობრებს და არა მარტო მთლიანი ევროპის მასშტაბით რა. ახლა რა საფეხურზე ხართ, იქნება ორივე მგვითხრათ, ანუ რა გეგმები გაქვთ? ორივე როგორც ვიცით, დაშალეთ თქვენი ბენდი, ხო? კი. სანამ გეგმებზე გადავიდეთ, მე ძალიან მაინტერესებს, ანუ რატომ მოხდა თქვენი ორივე ჯგუფის დაშლა? ანუ ეს არის იქიდან გამომდინარე, რომ დღეს საქართველოში არ გეძლევათ იმის საშუალება, რომ განვითარდეს პროფესიულად თუ თქვენი პირადი მიზანი? ძირითადად ესე. ჩემ შემთხვევაში ესე არის, რომ ჯგუფის ხრივ უფრო მეტი ხარჯია, ასე ვთქვა, და ანაზღაურება ფაქტიურად ნულია. ну арекцо фактурат ყურადღება მუსიკას არანაირი და მე მერჩენა უბრალოდ რომ ჩემ თავს პრო მარტივად გავიტანდი, მithumet es საქართველოს შეაღარო აპირებს კარიერის გაგრძელებას მუსიკალური, ამიტომ მივდივარ ესპანეთში
რა ვიცი, ძართულია რა. ანუ საქართველოს არ უკავშირებს შენ მუსიკალურ კარიერას? არა, იგი ჩემი გეგმებიდან გამომდინარეც, ჩემი ჟანრიდან გამომდინარეც, ფლამენკოს უკრავ, ესპანურ როკს და საქართველოს ნაკლებად მოთხოვნადია ეს და რა ვიცი, საქართველოს მუსიკალურ მდგომარეობაზე მე მგონი ბევრი დღეს მოღვაწე მუსიკოსი ხედავს რა მდგომარეობა, ნუ იმათ არ გულისხმობ, ვინც ფანოხში მოღვაწეობს, მაგრამ რა თქმა უნდა აქვს პერსპექტივა, მაგრამ ვისაც არ გვინდა ფანოხი, რა გავაკეთოთ. ხო. დაგეთახმებით. ძალიან ცუდია, როდესაც ქართველი მუსიკოსი რაღაცა სხვა ქვეყანაში ეძებს, ასე ვთქვათ, კარიერის განვითარებას სხვა ქვეყანაში ხედავს, როდესაც საქართველოშიც შეიძლება ყავდეს ესეთი ბექა შემთხვევაში დარწმუნებული ვარ ესპანეთში დიდი გასახანი ექნება მას. არა, კი, რა თქმა უნდა, ეგ არის, მაგრამ მე ვიძახი, რომ მოდასაწყვეტია ძალიან, როდესაც ქართველი საქართველოში ვერ აკეთებს სამ ყველაფერს და თავის ქვეყანას არ ვერ ადგება, ასე ვთქვათ. მაგრამ ანუ შენ როდესაც წახვალ ესპანეთში, ანუ აპირებ ვთქვათ იგივე ბენდის წევრები, ვინც აქ ყავდნენ, ისინიც წაიყვანო იქ და მათთან ერთად გავაკეთე. მომეცა საშუალება სიამოვნებით გავაგრძელე მათთან ერთად ურთიერთობას, მაგრამ დღეს მე ვხედავ იმას, რომ ჩემი ბენდი წავიყვანო, ამის შანსები არ არის. იმის გამო ვხედავთ, რომ დააგებული გეგმებით მივდივარ, რამოდენიმე ხმის ჩამწერტობიასთან აქვს კონტაქტი და ტელევიზიებთან, რომლებიც დამეხმარებიან მე ჩემი რაღაც ნამუშევრების რეკლამირებაში, მაინც ჯერჯერობით მარტო ჩემ თავს ხედავ, მინდა რომ ჩემი წამოვწიო რაღაც მეტი პერსპექტივა და გარემო შევქმნა და მე უკვე რა თქმა უნდა შეიძლება ვფიქრო ჯგუფის საყარმავლობაში ჯერჯერობით ბექანო კონტრაქტები ახსენე ახლა და არ შეიძლება და უშოთა ჯგუფთან ერთად ანუ არ ხერხდება ეს რო ჯგუფთან ერთად არ ხერხდება მაინც მეტი ადამიანი არ თულაც ათრევია ასე რომ თქვა ნებისმიერი ადამიანისთვის თუნდაც ესპანეთი იყოს და სხვა შორის ესპანელი მუსიკოსები უფრო მეტი დამეხმარა მე და შემიწყო ხელი ვიდრე ქართველი რა ვიცი რატომღაც ესეა სამწუხაროდ. იარ მეორე მხარეც არ ხარ ჩემი აზრით ანუ ერთი ხონ ფანოხს ხდავი თავიდან უნდა თბილისში ალბათ უფრო ელექტრონული მუსიკა წინამოწეული და ვიტყოდი რომ ანუ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე მაღალ დონეზე დგას თბილისის სისტემაში ზოგადად საქართველოს მასშტაბთან შედარებით რაც ხდება ელექტრონ მუსიკაში ინდუსტრიაში და უბრალოდ აი ერთი რამე უნდა თქვა რომ ყველა მუსიკოსი ანუ ვინც იწყებს ეს ბარში და ყურას ანუ როგორ და რაღაც ისე ვიტყოდი ან იბაგებიან რა და როგორც ანუ ყველა იწყებს ისე რომ აი ვოდი დაუკრათ რაღაც ქავერები იმას პეროსკაზე და ავიღოთ რაღაც 250-300 ლარი და მე აპარატურა ვიყიდოთ სამ თვეში და მე ჩვენ მუსიკას მივხედოთ რა და ყველა მუსიკოსი იბაგება რა ანუ ხვდები ჩებიან და 50 წლამდე იქ არიან თუ რა ვიცი ეს ფოლდა ხო და ეს ქავერების კულტურა რა კულტურას ვერ დავარქმევი რა ანუ ქავერების ეს რაღაცა ფენომენი ჩემი აზრით უნდა რაღაცაერად თქვენი ბენდის დაშლის მიზეზიც არ არის ეს იგი ოკეი იმიტომ რომ ლიტვაში გატარებული ანუ სამი თვე ვიყავი და ანუ სულ სხვა რაღაც ფასეულობები დავინახე მუსიკაში რა და ანუ ახლა ჩამოვიდი უკვე აღარ ეს რაღაცა იმ პრინცის დაკვრა და ჯეიმს ბრაუნის დაკვრა, ნუ кай იყო თავიდან, ნუ სწავლობდი გიტარაზე და კი რაღაცა როკენროლის სული ტრიალებდა და ეხა უკვე ჩემ მუსიკაზე გადავედი და ნუ ამბიცია გაგიჩნდა უფრო მეტი გეკეთებია და ამის საშუალებას. კი, მე რაღაცა ბარში რაღაცა ფულზე მუშაობა რა, რაღაცა ეგ ჩემი თანაცუდია რა და როდესაც გაქვს შანსი მეტი გააკეთო, რატომ? შენ შემთხვევაში იგივე გეგმები გაქვს? მიდიხარ ლიტვაში, ხო? ლიტვაში მოვე უნივერსიტეტი. ხმის დიზაინის, ანუ აქ თბილისი ჯერ თბილისში მოგთამთავრებული ცეს სტუდია, ეგლტონი და სონგრაიტინგის კურსები გავიარე სამთვიანი და ახლა მივდივარ ხმის დიზაინის ასწავლად და მიუზიკ ბექგრაუნდ ესე ქვია რაღაცა ინსტრუმენტების შერწყმა და ანუ ჩემი და ჩემთვის საინტერესო მხარე არის ან მუსიკის ფიზიკა და თვითონაც ხდება როგორ დეაში საქართველოს ინჟინერია ნამდვილად სკაუსი პროფესიისა და მაგრამ ანუ მაიც ნელა მოდის აი რაღაც ხალხი რა იმდა რომ ჩვენ მამაჩვენის თავობას ცოტა ბნელი ის მოუწია მაგ დროს თბილისში მილიონი კაცთან ალბათ 10 კაცი თუ აკეთებდა რაღაც ისეც რა ეხა უკვე ნელა რაღაცა მოდის და უფრო მრავლად არიან მუსიკოსებით და ანუ კარგი მუსიკოსებით და ანუ წინა წლებთან შედარებით ძალიან მაინტერესა ვითარდება თუ არა შეიძლება ძალიან განვითარდეს მაგრამ თუ არის რაღაცას თუ ხედავთ მეც რომ ვითარდება წლების განმავლობაში ნუ რაღაცა თუ ემატება ან იცვლება უკეთესობისკენ ანუ ვითარდება რა მაგრამ ანუ მაინც აი როგორი რაღაცა იცი აი შენ რომ მიდიხარ რაღაც მუსიკის მოსასმენად თუ ვიღაც აი მაგალითად დიტოს კონცერტზე რა სიტყვა ხო იქ რომ მიდიხარ შენ იქ ქართველი ხალხი მიჩვეულია რომ აი და
გახდა რაღაც ეგეთი მუსიკა უნდა იყოს, რომ გაერთოს, რა და ისე რომ დაждდეს, მოусმინოს. არ შეიძლება და ყოველთვის აი თუნდაც ფლამინგოს უკრავ, ხო? ფლამინგო არის ის მუსიკა, რომელსაც უნდა დაждდე და მოусმინო, ხო? და საქართველოში ხეთ დარწმუნებული ბევრი გექნებოდა დისკომფორტი, რომ აი რომ უკრავ და ყველა რო ხმაურობს ყაყანი რა. ანუ სმენელის პრობლემა. სმენელის ხო? მე მგონი ისე მაგაზრთან მიდივართ, რომ კი. სმენელის პრობლემა არის. დიდო, ეხა საინფორმაციო გამოშვება გელოდება ჩვენ სმენელს და სულ ცოტა ხანში დაუბრუნდებით და განმაგზობთ ჩვენს თემას აუცილებლად დაგველოდეთ. დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში და გამოგწობთ საუბარს. რეკლამამდე მე მგონი შევჩერდით ისევ და ისევ საზოგადოების მაინც საზოგადოებამდე მივდივართ. სმენელის პრობლემა არის ამდვილად, ანუ წინა ბლოკშიც საუბრობდით მაგაზე და დაგვიდასტურეს, რომ ну ასე თუ ისე მაინც ისევ ჩვენმა სტუმრებმა ისაუბრონ, აი მაგალითად ივანე, რომელიც იყო ლიტვაშიც, ლატვიაშიც და რეალურად ნახა იქ განწყობა. კონცერტი ფესტივალი როდესაც იმართება და ხალხის მიდგომა ამ ყველაფრის და ის მაგეთყვით და წერამ საუბრობთ რომ ას ფლამინგოს როცა უკრავან ისეთ მუსიკას რა, აი კამერულ მუსიკას, მაგას ჭირდება სიჩუმე აბსოლუტური პირველ რიგში. და ჩვენ გვქონდა კონცერტი ლიტვაში არის ეგეთი ცნობილი ჯგუფი ბალტასკირას, მიმიწვიეს და ქონდა კონცერტი რას დიდ ოთახში, სადაც არანაირი მიკროფონი, მარტო აკუსტიკური ინსტრუმენტები, ბანჯო, გიტარები, რაღაცა კახონი, ეს რაღაც დასარტყმები და აი ანუ ეგეთ სიჩუმე, ხო? ანუ იყო დაახლოებით 150 კაცი, ყველა იჯდა რა. აი აბსოლუტური სიჩუმე იყო და ეს გიტარები, ანუ ეგ ჰოლში რა, ბოლომდე აი საერთოდ არავის არ ქონია იმის განცდა, რომ ანუ მეს რამე არესმოდა. ყველაფერი აი ყველა ესმოდა, აი ჩემი გიტარის, აი ძალიან დაბხმაზე რომ უკრავდი და სანამ აი ბოლო აი ის ბოლო wave რა, sound wave მის ხაზით სანამ გაწყდება, მანამდე დარს არავინ არ უკრავს. და აი მაგ პრობლემაზე გვაქვს აქ საუბარი, რომ ყველა ანუ შემოდის, არ გვაქვს იმის კულტურა, რომ დავჯდეთ და უბრალოდ მოусმინოთ, ჩუმად ვიყოთ რა, მინიმუმ ჩუმად მაინც გადავულაპარაკოთ ერთმანეთს რა. მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, სადაც გადაზედმეტებულად ჩუმად არიან მაგალითად და იგივე აპლოდისმენტები ტაში საერთოდ არიციან და ანუ ესეთებიც არის. ანუ ხო, მე იოანესთან ერთად ვიყავი, მახსოვს ისეთ რაღაცა, რომ ზუსტად ლატვიაში ვიყავით, ჩამოვედით აქ, მე იმავე დღეს თუ მეორე დღეს იყო რაღაც კონცერტი ქონდათ და იქ როგორი დამოკიდებულები თუსმენდნენ თვითონ, როგორ ამხნევდნენ მუსიკოსებს, ყვებოდნენ ყველაფერთან ერთად. ანუ მუსიკოსი როდესაც უკრავს რაღაც თქვა სიმღერას, მათთვის საყვარელს, ხო, შეიძლება რომ აყვე თქვა. კი, თქმა. საქართველოში, ანუ კომპლექსი აქვთ ვერ ვიტყვი ალბათ. არც ყვებიან გიტარზე და იმაზე აღარ. ან ძალიან ბევრი მეტალიო მაში რომ აყვე რა, თორემ ანუ ხო. და ესეც ინფორმატები გაქვთ აი შეკვეთების ამბავი სადღაც რა უკრა და მიდი რა ის დაუკარი. აი ეს საინტერესო ისტორია ქონდა. თბილისში უკრავდით რა და რა რაღაცა ბიჭები მოწააყველა, რაღაცა ხოდილი და ნახიდა სოლოები მიდის და რაღაც მაგარი ფანკი მიდის რა, გრუვი იდება და უცებ ვიღაცა ეს ტიპი რა, ანუ მღერი ვარ ამ დროს რა და ყურში მოდის და ლაშაკემი კანტა ესე რა, ყურში დაატარმენი და ნუ ეს კონია მსგავსად ხალხის ნუ ესპანური მუსიკა ხო საერთოდ საქართველოში რატომ ღაზდა სერიალებთან ასოცირდება და კონცერტია, მეც მღერი ვარ და ვიღაც ტიპი მოდის და ბანდერასი დამკრა. ბანდერასი აი კონტაქტი ვარ დგება რა მაყურებელს და მსმენელს შორის რა და ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ამ დროს გრძნობ რომ საერთოდ სხვა სამყარო ხარ, შენ სრულია ცალკე ხარ და ისინი სრულია ცალკე და აი მუსიკოსებს ეგ ძალიან ცუდია რა. იმის და მოხედავთ რომ ეხლა არ მაქვს ჩემი ჟანრი თემის პრეტენზია რომ რაღაც გასაოცრად ბევრი მსმენელი მყავდეს, მაინც ყავს ჩემი მსმენელი, მაგრამ მაინც უჭირთ რა, აი ვერ ვწრობ კონტაქტს მე ადამიანებთან. შეიძლება ტემპერამენტის ბრალია, ქართული ტემპერამენტის ბრალი, იმიტომ რომ ანუ შინაგანად გვიდოს რა დნმ-ის კოდში ეგ რომ რაღაც აქტიურები ვართ რა. ნუ რატო არის ხომ სადაც მივდივართ ხმა შეაც რომ ვიყავით, სპენდია რაღაც სულ აქტიურები და ყველა. ნუ ყველა შვიდათ არის. არა რავი, აი რაღაც ისეთი დრო ჭირდება ალბათ მაგის
გამოსწორებას, ანუ შეცნობას. მე ვიარ გამოსწორდება, იმიტომ რომ მე ძალიან ის ყოველდღურობაში ვხედავ ამ პრობლემას და აი იოანეს შემთხვევა არის, როდესაც თქვა კავერებს ასრულებ და უკვე მობეზრდა ეს კავერების შესრულება თქვა და უნდა რომ თავისი შემოქმედება შემოქმედებით გაითქვა სახელი და შეასრულოს და არ ეძლევა ეს საშუალება საქართველოსში და ამიტომაც მიდის და აი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო, როდესაც გამოდიოდით ასრულებდით თქვენ სიმღერებს, მოთხოვნილება იყო თქვენ სიმღერებზე თუ თქვენს ქავერების შესრულება? საერთოდ სხვაშორის მე ქავერების წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ რაღაც გარკვეულ ეტაპზე, საწყის ეტაპზე ყველა რა თქმა უნდა სხვის მუსიკით იწყებს, შეუძლებელია უბრალოდ დაიწყო შენი მუსიკით და გამვითარდე, მაგრამ მაინც არ ვარ მომხრე იმ ხრივ, რომ რაც არ უნდა კარგად შეასრულო შენ სხვისი, მაინც თუ თვითონ შეისროლში ხარ საბოლოო ჯამში. თქვენ ძალიან დიდი რესურსი ჩადეთ იგივე თქვენი სიმღერების ისე პოპულარიზაციაში, იმიტომ რომ კლიპები გადაიღეს ბიჭებმა საკმაოდ კარგი. თქვენი ერთ-ერთი კლიპი და სიმღერა ესპანეთში მიდიხარ და იქ ტრიალებს ტელევიზიაში ფლამენკო TV საკმაოდ ცნობილი ტელევიზია, საკმაოდ ყურებადიც, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. მუსიკალური არხები არ არის, გამოხმაურება როგორი არის თქვენი? საკმაოდ კარგი. სხვაშორის მე თავიდანვე არ ველოდებოდი ჩემი ჟანრის მიმართ ესეთ კარგ დამოკიდებულებას და პირველივე კლიპმა დამანახა რომ რაღაც მოეწონათ და სხვაშორის ქართველებსაც და ძალიან გამიკვირდა ეგ. მაგრამ ჩემი მუსიკის კეთება მიყვარს მე, რა ვიცი, თქვი რომ ადამიანმა მაინც საკუთარი სიტყვა უნდა თქვას მუსიკაში, იმიტომ რომ სხვისი გადამღერება უკვე ძალიან უაზროა ჩემთვის რა. მიშევნია ჩემი ცუდი გავაკეთო სხვისი კარგის კეთებას რა. მაგიტომაც აირჩია განსხვავებული ხაზი, ასე ვთქვა. ეს უბრალოდ კი, ეს უბრალოდ ჩემი ჟანრია, ყოველთვის ვიტყვი იმას, რომ მუსიკა სავაჭრო საგნა და არასდროს არ გამიხდია, ყოველთვის ვაკეთებ იმას, რაც მე მიყვარს და აღიარებადია თუ პერსპექტიულია თუ რაც არის ჩემია და ჩემი საყვარელი საქმეა. არც დიდი პრეტენზიები მაქვს აქედან გამომდინარე, მაგრამ ესპანეთში მიდიხარ და იქ ანუ ბენთან ერთად იკაპირებ შეკრიბო, სანამ თქვა იგივე ანუ იქ შეიკრიბებით, სავარაუდოდ ვაკრიბებით, ჯერჯერობით არა, იგივე სახელით არა. მომწონდა მე კაურებთან ერთად. სონადური მეოცნების ნიშნები. კაურებს. ნუ სავარაუდოდ ვაპირებ უფრო ერთი გიტარა და რაღაც კახონი დასარტყამია რაღაც ესე. ჯერჯერობით თავიდან საჯობს. აი ეს ამოტები. ეხარია. მოკლედ ეს ორი ადამიანი ერთმანეთს ძალიან გვანან, ორივენი რეალურად მიდიან საზღვარგარეთ, ორივენი დაშალა თავისი ბენდი, თუმცა ბექას შემთხვევაში არა მარტო მუსიკალურ სამყაროშიც ადამიანები მისტერ ვალენტინზეს გამოდიოდი ხო წელს? კი, გამოვედი, მისტერ ფიტნესი გავხდი, პარალელურად სპორტსმენი. ეს ესპანეთში ალბათ ხო? ყველა არა რა ყოფილი ესპანეთში არ ვიცი, სპორტში არ ნაკლებს თვითგვარეობა, ასე არ ვისაუბრებ, მაგრამ რა ვიცი, რაც მინდოდა ის ტიტული ავიღე ამ კონკურსმა, რაღაცებში დამეხმარა სხვადასხვაში ჩემს სფეროში და აი კიდე მუსიკასთან მიმართებაში ვიტყოდი რომ საერთოდ არ ექცევა ვიზუალს ყურადღება და ძალიან მნიშვნელოვანია მოვფიქრობ რა, იმიტომ რომ ნებისმიერი ნორმალური ქვეყანა მუსიკოს ფუთავს ვიზუალით, 70% მაინც ვიზუალია რა და საქართველოსი ეგ ნაკლებად აინტერესებს. თქვენ შემთხვევაში იოანე როდესაც ერთ-ერთ პროექტში გამოდიოდა პრობლემას რეალურად მაწყობდა, რომ ვიზუალის გამო აირჩიეს ეს ადამიანიო და მაღაზია იყო ერთი ამბები მახსოვს. კონკურსემა რა მოგიტანათ? აი ჩვენ შემთხვევაში ანუ გამოხვედი მისტერ ვალენტინობაზე ხო? რა მოგცა რე აი უფრო დავკონკრეტო. ერთგვარი რეკლამა ზოგადად რა, ასე რომ ვთქვა. ხახმა გაგიცხო რეალურად მაგის მე უკვე რაღაცა. კი. უფრო რეკლამა ერთგვარს ხა ესეთი არაფერი. ხო, მაგრამ აიც აი ჩემი აი საქართველოს ძალიან ძალიან დიდი ტენდენციებია ამ კონკურსებში და ძალიან დიდ წინაპლანზე დგას ეს კონკურსები, თუნდაც რაც გადის რა პოპულარული შოუ და იქ ხოცა შორს საერთოდ აი არ ციციან. ანუ მეც ხა აღარ ყურებ ამ ნუ დიდი ხანია რაც მივხვდი რომ ეს კონკურსები ნუ აღარა, ანუ მივიღე მონაწილეობა, იმიტომ რომ აი ეს რა დამხმარებოდა რაღაცა ეს სტარტში რა, რომ რაღაცა ასახტომოთ რა და ახლა ახვდი და უკვე აზრი არ არის. სიტყვები მახსოვს პირველი პროექტის მერე, როდესაც გამოვიდა შემინელდაო რაღაცა სტარობის ამბავი და ახალი პროექტი მიდგა. ხო, ანუ ეგ არის ჩვეულებრივი, ანუ როგორი რაღაც, ცი? ნებისმიერი ახალი პროექტი საქართველოს გეხმარება, რომ მინიმუმ უკეთესი ხელფასი ქონდეს, რაც აქამდე ქონდა რა და აი წეღა რო საუბრობთ ამ ქავერებზე და სხვის სიმღერების შესრულებაზე და თუთი ყოშობაზე ხო, ნუ როგორც ხუმრობთ, ანუ მაქედან მოდის რა რეალურად მაგ შოუებიდან და ნუ ეხა მისტერ ვალენტინი სხვა კონკურსია და რა თქმა უნდა რადიკალურად სხვა სპეციფიკა აქვს, მაგრამ აი ეს შოუები ჩემი აზრით აი ანგრევს რა, იმიტომ რომ ყველა მუსიკოსი საქართველოს აი თუ იტყვიან რომ კარგი მომღერალია,
ანუ ის კარგი მომღერლად თითვლება, იქიდან გამომდინარე, რომ იმან იმღერა რაღაც ვიტნი ჰუსტონის, აი აკაჩა რაღაც დახურა პიანინო, ხო ძევით ბოლო ოქტავაში. და თვითონ რეალურად არფერი, ანუ არც უღერია თავის სიმღერა და ძალიან აი 5% ალბათ ვიც მეერე უკვე თავის მუსიკას აერთებს და და მე ეს სენი ხდება რა, ეს ის ფაქტორი. ყოველ შემთხვევაში ალბათ ფინანსური სარგებლის მომტანი არის ეს პროექტებზე გამოსვლა. კი, და ცნობადობაც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, ანუ ცნობადი რო გახდები, მე უკვე უფრო მეტა პროექტში გიწვევენ, უფრო არის დაინტერესება, ნუ კარგი ცნობადი სახე თუ გახდი ასე ვთქვა და ცნობადობასთან ერთად ნიჭიც უნდა გქონდეს, ეხლა მარტო ცნობადი გახდე და ნიჭი არ გქონდეს. მაგრამ შენ როგორც გახდები ცნობილი ხო, ან რა სახითაც გახდები ცნობილი იმ სახე, ანუ შენ კონცერტზე რომ მოვა, ვიღაც ხო შეიძლება რაღაცა ისეთი სიმღერა რომ იმღერო რაღაც მელანქოლი გიტარაზე ხო, აი მას მომუნდეს რომ აი ისევ რაღაცა დაატუღო მინუს ფონოგრამა ჩარცხო და რაღაცეები და ნუ ჩემი ეს როგორც გახდები პოპულარული და სახითაც იმ სახით მოდის და იმ ყურით გისმენს მსმენელი და მაგითა მე შეიძლება დაკლები ინტერესი აქვს შენი მოსმენის რა ან ეკა შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ იგივე რო არ დაეშალა მას თავისი ბენდი მისტერ ვალენტინს ვინც უყურებდა ალბათ მანდილოსნები მივიდოდნენ დიდი მსმენელი ეყოლებოდა უკვე ეცოდნენ მისტერ ვალენტინზე რომ ვისაუბროთ რამე მოგიტანა რომ ამ პროექტმა საჭირო პრიზებს და რაღაც სხვა განხრითა ცნობადობას მეტი არაფერი ესეთი. უბრალოდ რაღაც მეტა დავრეკლამდი. სხვა შორის ჩემ მუსიკასაც სიმღერებსაც რაღაც მეტი მსმენელი გამოუშტა. ნუ ვიღაცას რაღაც სხვა რამე დააინტერესა და ასე შემდეგ მაგასია. სხვა შორის პროექტები გამოდგა. ხო, ხო, ალბათ ჩვენი მაყურებელი ძალიან უნდა რომ თავი მისტერ ვალენტინზე წარმოითქინოს. თქო უნდა. შენ ჯერ არ ყოფილხარ ანუ და პირველად მიემგზავრები საზღვარგარეთ. აი მაინტერესებს იოანე, რა იცი? ლიტვაშიც იგივე, როდესაც იყავი. ანაზღაურების კუთხით იქნება ეს თუ სხვა ასპექტებში, ანუ რამდენად განსხვავება საქართველოსთან შედარებით რა. და შოუ ბიზნესების ამბავი მოდი შევადგენ. აი, ქართული რეალობა და იქაური რეალობა. კეთრი. ეგ აი თან ანუ ცალკე გადაცემა გვინდა ალბათ მაგ თემას ასაუბროთ, იმიტომ რომ ესე ანუ ესე მარტივად ვერ გეტყვი და მაგ იმას, იმიტომ რომ თავიდან ჩემიაც ყველაფერი იწება ევროპაში რა, ნუ შენც ნაყოფი ხარ და იცი რომ ჩვენ როგორც ხარჯავთ აქ ფულს ქართველები, რაღაც უნდა შენ ხელფას ხო? იქ ესევე ანუ არ ხარჯავ და რატომღაც ისეთი გრძნობა მაქვს ხოლმე რა, იქ რომ უფრო ნაკლები ანუ ზოგადად ნაკლები რესურსი მიმდის ვიდრე აქ რა. და აქ რო აი მაგალითად კონცერტს დაადო 3 ლარი რაღაცა არ ვიცი ტეხავს თუ რა, ანუ ეხა მე ანუ ანუთა გილება და შეიძლება გავაკეთო იმით და 3 ლარი იყოს სიმბოლური თანხა. და იქ ეხა მაგალითად დავდიოდ კონცერტებს, სადაც ბილეთის ფასი იყო 2 ევრო. ოღონდ მუსიკა იყო რა, ანუ საოცარი, ანუ შედიხარ, ნუ საოცარი ხმა, განათება ვაში ყველაფერი რა. და ну ту შემოდის ახლა 100 კაცი და სუსავსია, ну სადაც კონცერტია, სადაც მუსიკა, სუსავსია იქ 2 ევრო და ну 150 კაცი შემოვა და საკმარისია შენთვის მაგალითად, რომ რაღაც ერთ კონცერტში ორ კვირაში ერთხელ გააეთო და ну გააჩნია სათხარი ხა მეგობრები, ну ლიტვაზე ხა გერმანიაში, ну სხვა ის სხვა დონეა და სხვა ლეველია რა. მაგრამ მაინც ნორმალ ანუ ცხოვრობს რა ხალხი ეს. ანუ არა არა ხალხი მკვდარი არ არის შეიძლება. არა, შოუ ბიზნესია რა, მაგრამ შოუ ბიზნესი თვითონ იქაურ მუსიკოსებს რამდენად დიდი გასახანი აქვს. კი, აქვს, ანუ ყველას აქვს თავის შემოსავალი. შეიძლება ვიღაც სამსახური კონდეს ცალკე. აი რაღაცა საქართველოს საკეთებს მაგა იგივე არის იქაც. როგორ საქართველოსი რა ხდება, იგივე ხდება იქაც. კი, მაგრამ მაინც სხვა ანუ მუსიკალურად იმენად სხვანა სხვაგან არიან. რო აი ჩვენთან ეს ფანოვი კლავს რა ყველაფერს. ეს ფანოვი რა არსებობდეს? აი სულ ვიძახთი ხოლმე და ვიძახი რომ აი ოდესმე თუ რაღაცა ისეთი იმდენი რესურსი მექნება რა, ანუ მატერიალურად აუცილებლად ვიყიდი აი ყველა რადიოს რაც კი არის ხა, აი ეგეთ ფანოებსა და ვიყიდი და არ ვიცი აი მარტო შიშის გავურებ. ეს ხო რა იყოს, იმიტომ რომ არ შეიძლება ხალხო არა. არა. აი ფინკაზე დაყოლებული მუსიკა არის ცუდი რა. ну сейчас там гамов შეათქონია მეც რომ რაც ქართული მუსიკის უარ ყოფილი არაზოს არ ვეხები მე ფოლკლორს მე ფოლკლორს ხერი ვარ მუსიკალურად იქაც ბერჭ და ძალიან მოკლედ პოდიში საერთოდ სოფლიოში ერთ-ერთი
ძალიან ძლიერი სიტყვაა ქართული ფოლკლორი, მაგრამ აი ზუსტად ეგეც არის პრობლემა, რომ განსხვავებას ვერ ხედავენ, რა არის ფანოლი, რა არის რეალურად ტრადიციული და კულტურული მუსიკა. არაზუს არ მქონია მე ფოლკლორის მიმართ რაღაც პრეტენზია. პირიქით. მაგრამ სხვა შორს არის ოთხე საქართველოს არტისტები, მაგალითად ერთი ვიცი დათო კენჭიაშვილი, ხო თუ ოც. კი. და აი დიდი სიამოვნებით უსმენ ხოლმე, ნუ რაღაცა მე ხე ვსურიორ და ნუ თუ მივდივარ ხოლმე ხე ვსურიორში, მანქანაში დისკს გავაკეთებ, თათარაიძეს, ნიაზი და დათო კენჭიაშვილი. ანუ მაგათი მუსიკა მართლა ინტელექტუალურია და მართლა ანუ გაშარჟებული არ არის და რომ საკეიფო რაღაც დოლგარმონზე არ არის დაყრობილი რა. ხო და რა ვიცი. ანუ ყავთ ისეთი მუსიკოსები და მომღერლები, ვისაც პატივს ამთავსებ და უსმენ. კი, რა თქმა უნდა, მე ან იქაც აი რო გითხარა, მიმიწვეს ჯგუფში, იქაც თვითონაც თხოვეს, რომ იქნებ რამე შეიტანო ფოლკის ელემენტები და მეც ხა მაქედან დავიწყე სამი წელი ღერი ანსამბლში და დიდი სიამოვნებით ღერი ვარ სულ და ჩემი აზრით ანუ ალბათ ტოპ 3-ში შედის რა ჩვენი ფოლკლორი, სოფლიო მუსიკის აღენძურია რა. და ცოტა ხნის მქონდა ისეთი თემები, რომ რაღაც შენი საქმე უნდა გიყვარდეს. ანუ პირველ რიგში მე მაინტერესებს თქვენი აზრი. რამდენად უნდა გიყვარდეს შენი საქმე, რომ გააკეთო ის, რაც შენ გინდა. ანუ საქმისადმი სიყვარული, რაც მე მგონი ქართველებს ცოტა გვიჭირს. ჰავარია თუ არა, ყველა საქმეში მე ვთვლი, რომ ყველა სფეროშია საოცრებელი თუ გიყვარს შენი საქმე. ანუ ახლა ნუ მესმის მდგომარეობაც, მაგრამ ხალხი უფრო მუშაობს სხვა რამის გულისთვის და რეალურად ძალიან ბევრია ისეთი ადამიანი, ვისაც აი უბრალოდ სხვა რამის გულისთვის აკეთებს ამ ყველაფერს, მაგრამ სიყვარული არის თუ არა მთავარი. კი, რა თქმა უნდა, მე ზუსტად ამიტომ რომ ვერ მოვწყდი მუსიკას და მინდა რომ მუსიკოსი მერქვას ქვეყანასაც კი ვთმობ და საკმაოდ ბევრი ღირებულება რჩება ჩემთვის აქ, მაგრამ იმდენად მიყვარს რომ მე უბრალოდ მინდა მუსიკოსი მერქვას, თორე რაღაც თარობაზე არ მაქვს პრეტენზია და საქართველოში ეს ჩემთვის თუნდა ჩემჯარი და გამოდინეს შეუძლებელია რომ მე მუსიკოსი ვიყო. უნდა ვიჯდე ჩემთვის არეპეტიციაში, უნდა იყოს ჩემი ხარჯი და ასე ვთქვათ, ძალიან გამიჭირდება რა. მაგრამ მაინც ვაკეთებ რაღაცას. არ ვიცი, მე ძალიან მიყვარს და ვერასდროს ვერ დავთმობ ამ საქმეს, ყველაფერს დავთმობ გარდა ჩემი საყვარელი მუსიკის. აი მეც მეგობრებს მეკითხებენ ხოლმე, რომ ნუ მიდიხარ და სულ მიდიხარ, ან სულ და ანუ არ მივდივარ რა სულ, იმიტომ რომ ანუ მიხოდე, ანუ საქართველოს ძალიან ყველაზე მეტად მიყვარს, სადაც ანუ წავიდე კი ან აქ ნამოგზაურები და ბევრი ქვეყანა მაქვს ნახი და ბევრი განსხვავება აქვს აჭერ, მაგრამ მიხედავთ ამისა ალბათ ჩვენ ან მე ხა და შენც ალბათ მივდივართ, იმიტომ რომ რაღაც უფრო მეტი ცოდნა შევიძინოთ და უფრო მერე ცოდნა პრაქტიკაში, იმიტომ რომ ჩემი მე მინდა პროფესიონალი ვიყო ჩემ საქმეში, ხო? ანუ არა მარტო გიტარაზე, ანუ მე ნუ რასაც ვაწვევი რა. და ალბათ შენც ეგრე ხარ, რომ გინდა რომ რაღაცა გამოცდილება დააგროვო და ის გამოცდილება რაღაც ჩამოიტანო და რაღაც გაუზიარო, რომ მეც ახლა სამი თურ ჩამოვიდი და ახლობით სამი კონცერტი მქონდა და სულ რაღაცა მიხარია რაღაც აქ რო უბრალოდ ხოლმე რაღაცა სმერ აი ის სმერელიც რა ახლა ამ პრობლემებზე რომ საუბრობთ, ანუ ალბათ აი რო უკრა ხოლმე მაგდას გძნობ რო აი რაღაცა აი შეიძლება ვაფშე არ ვერაფერი ვერ შეცვალო, მაგრამ მაინც ხო ვცდილობ რო აი დაუკრა ისეთი მუსიკა თუნდაც რო აი დაინტერესოს და არა რაღაცა ისეთი რომელიც YouTube-ზე აქ 50 მილიონი ნახო ხო სიტყვაზე და რაღაც ახალი მიეწოდო რა და მე ის პატიცირსმენელი რომელიც მყავს, ან მე სულეთ მე ყოფილებს და მაგრამ მინდა რომ უფრო მეტად გაიზარდოს და აუცილებლად დაუბრუნდება საქართველოში და აქ ვიცხოვრებ, იმიტომ რომ ალბათ რა, ანუ ვერ წარმოვიდგენია რა ეს საქართველოში, ანუ ეს იქ ცხოვრება დიდი ხნის განმავლობაში. იყო მუსიკოსი საქართველოში და მართლა ისეთი რთულია, რომ ერთადერთი პროფესია, როდესაც არის ჩემთვის მუსიკოსობა, მონგებიანი რეალურად შეიძლება არ იყოს, მაგრამ მეც ბევრჯერ მიოცნებია ვთქვათ, რომ სხვა პროფესია კარგია და თან ის მუსიკალური ნიჭი მქონდეს რა და მაგედა ძალიან მაგარია მაგ შემთხვევაში, რეალურად ბენეფიტი ის ფინანსური შემოსავალი უფრო მეტია. მაგრამ აი იოანეს შემთხვევაში და შენც თვლი ისეთ ჟანრს აწვევი, ასე ვიტყოდი, რომ შეიძლება ვთქვათ დიდ ქვეყნებში ალბათ არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ პატარა ქვეყნებში შოუ ბიზნესი არ ყავს და შენი ერთ-ერთი მიზანიც იყო რომ წასულიყავი თქვენ ამერიკაში და გაგეგზელებინა ამერიკულ ბაზარზე მუშაობა, ხო?
ну аналогично чем срок захвида ikit латино кэпнамში чем язрит ძალიან დიდი გასაგები ექნება და თუ არის საბოლოოდ თქვენი მიზანი რომ აღმოჩნდეთ იქ და იქ გაითქვათ სახელი და რეალურად მიაცნოთ თქვენ ალბათ ყოველას ოცნება და ყოველას მიზანია რომ ანუ თვით რეალიზების მხრივ ანუ ამერიკა რა თქმა უნდა ყველაზე მეტ შანსს გაძლევს რა მაგრამ ალბათ კი ანუ ჩემ რაღაცა ეტაპზე ალბათ აუცილებლად წავალ LA-ში და ანუ როსტი ანუ ჩემს შესაძლებლობებს და ნახოთ რა ვიცი ნაცადო ძალიან მინდა მაგრამ ჯერ მაგალითად ამერიკაზე არ ფიქრობ სხვა შორს ევროპის კულტურმა და სოციალურმა მხარემ უფრო მიმიზიდა რატომაც არ ვიცით მე წარმატებას გისურვებ შენ ლიტვაში უკვე ოდესაც ჩახვალი მედია შენს თანამოაზრეებს შემოიგრიბავ სადაც შენთვის კომფორტული იქნება მოღვაწეობა იქ მაგრამ ну шера молодინები გაქამ შემთხვევაში ჩახვედი მე რომ ესპანეთი კულტურული ქვეყანაა ძალიან ფასობს იქ მუსიკა და რა ვიცი ამერიკაზე მეტად მე უფრო მიმაჩნია რომ რეალიზებული უფრო ესპანეთში ვიქნები რა ვიცი ნახოთ იქ როგორ არის ანუ ეგ შოუ ბიზნესის ამბავი ანუ თუ სხვადასხვა ზარიან მომღერლები და მუსიკოსები რომლებიც საკმაოდ აღიარებულები არიან და ვერც ერთზე ვერ ვიტყვი რომ რაღაც სენი ჭიჭირდება ამას ნებისმიერი სიტყვა პასობს ნებისმიერი შრომა და წვალება ფასდება იქ და აქ აი არ თავარი არის კი რა ვიცი ჯერჯერობით ნებისმიერი გეგმა ესპანეთს უკავშირდება ჩემი და ამერიკის ამბიციები ჯერ არ მოხდება ხიანო ვიტყვი იქ და უტოფანებს მაგრამ ახლა ცოტა გამახალის, ცოტა ჩვენი გადაცემა ასე თქვა და ცოტა მუსიკისგან მოშორებით, მინდა რომ მისტერ ვალენტინზე ვისაუბროთ, ან გადაცემის დასასრულს, ასე თქვა. რატომ გადაწყვეტე, ანუ სულ სხვა პროფესიით ხარ და რატომ გადაწყვეტე რომ მისტერ ვალენტინში მიგე რომელიცაა? სიმპათიური ადამიანი. პროფესიით საერთოდ. მაშინ გაახალე ჩვენი გოგოებიც და ჩვენი მაყურებელიც უფრო სწორედ და რამე ისეთი პროფესიით საერთოდ იურისტი ვარ მე, საერთოდ შორს ვარ ამბავს. არის კაცო მართლა, იურისტებს ჩემს არის. სწავლას თავი დავანებე მაგისტრატურას უკვე მუსიკას გადავწყვიტე, მივყვე ყველანაირად და ვალენტინზე რატო გადავწყვიტე და რა ვიცი, ბავშვებიდან ვარჯიშობ, სხვა შორის თვითონ ამ მისტერ ვალენტინოვის პრეტენზია არც ქონია მე, უბრალოდ და სპორტული ნომინაციის მუღამი მქონდა ასე ვთქვათ. რა ვიცი რა ჩავ ბედი ვცადე რა ასე ვთქვა და მოხდი გამიმართლა უბრალოდ და ზუსტად ის შედეგი მივიღე რასაც ველოდი თორე რაღაც დიდი მოდელობის პრეტენზია არავის არ მქონია მე მითუმეტეს ეს არ არის სამოდელო კონკურსი ეს არის უბრალოდ ამაკაცების კონკურსი და რაღაც მენტალურად არ უპირისპირდები ესეთ კონკურსებს მე ვთვლი რომ თუ ადამიანი ფლის თუ რაღაც მონაცემი აქვს ელემენტარული რატო არ უნდა მიიღოს ეს ყავს კონკურსში მონაწილეობა საზოგადოების მხრიდან არა მარტო მუსიკის მხრივ ამაზე ძალიან ცუდი ისინი იყავთ თორსა ფორმები გვეცვა ძალიან ცუდი ფაქტი უნდა ვთქვა მაგრამ მოხდა ფორმები გვეცვა ჩვენ რომელზეც გვეწერა ეს მისტერ ვალენტინი და ქუჩაში ჰქონდა ფოტოსესია ტიპმა რა მანქანა გააჩერა ესე გადმოგვიყო ხელი კარგად შეგვაგინა აი გავშრით რა. ანუ საზოგადოების დამოკიდებულება. ძალიან ცუდი რაღაცებია დამოკიდებულება, არა მარტო მუსიკის მხრივ, აი ნებისმიერ სფეროში და ცოტა რაღაც თანამედროვე აზროვნების ხონე ადამიანს ფიქრობ რომ ძალიან გაუჭირდება აქ ხოლმე. არა მუსიკოსს უყურს მისტერ ვალენტინს. ეს არის გოგოების მხრიდანაც რაღაც ცუდი დამოკიდებულები იყო. აი რაღაც ვიტყვი რა, შეიძლება ხე მე ანუ მე დიდად არ მომწონდეს სიტყვაზე. ანუ მაგრამ აგრესია, ანუ არ მექნება რა, ხო ხთე, ანუ მე შეიძლება არ მიყურები ახლა მისტერ ვალენტინი მან ახლა. ანუ არ შეიძლება. ანუ ალბათ თუ აი მიგრალ მონაწილეობას ივანე, აი ხავს რომ. მე. ანუ და მოკლედ აი ივანე, აი და ხა გავიწეს რას. წერი რომ გავიწოდა მისტერ ვალენტინს რა. ფიზიკურ როგორ გონი რა ვიცი მე. უცხოს ხალხს ნამდვილად. მე ანუ ჩავრთე რაღაცა უყურე, რამოდენიმე მგონი რომელღაც ტელევიზიაზე იყო მოკლედ გამოსვლა და ანუ დამაინტერესა კიდევაც რატომ იღებენ მონაწილეობას მათი მიზანი რა არის შენ შემთხვევაში არ იყო თქვა გამარჯობა და მისტერ ვალენტინო მიზანი მაგრამ იქ ვინც იღებს მონაწილეობას უნდათ რომ გახდეთ მისტერ ვალენტინი და უკვე შემდგომში თქვა საზღვრებს გასწნენ იქ მიიღონ კი რაღაც ამოდელო სფეროში აქვს რაღაც ამბიციები და ნუ არ ვიცი ხა თითოეული ადამიანის დამოკიდებულებას მე ვერ მინტერესებს მაგრამ და ჩემი ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა რაღაც ამოდელო სფეროსგან მე მაინც შორს ვარ მე უბრალოდ სპორტსმენი ვარ და სხვა არაფერი მოდელობა ნამდვილად არ მინდა ასე მინდა რომ ვიყო სპორტშიც როგორც მუსიკაში იმიტომ რომ ჩემთვის ორივე ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა და ვერც ერთის გარეშე ვერ ვიქნები მე რაღაც ასე ვთქვათ ნარკო დამოკიდებულება მაქვს ამ ორი სფეროს მიმართ და აი გავწირე კიდეც ჩემი მთავარი პროფესია
საერთოდ დავივიწყე მერჩევნი ამას მეუღუნ. რადიკალური ისე. იმუშავე ამ ისე შენ პროფესიით რეალურად. არა, არც მეცდია, იმიტომ რომ ეს არ არის საერთოდ ჩემი ახლა რაღაც 17 წლის დაბრძნილი ადამიანი რო იღებს გადაწყვეტილებას რომ იცი რა მე იურისტობა მინდა და 25 წლის იგვიძებ და საერთოდ არაფერ შუაში არ არის ეს პროფესია შეთან ძართულია მე. მაგრამ დროსაც კარგავ და მუსიკას რა თქმა უნდა დრო ჭირდება, იმიტომ რომ 40 წლის მერე ხარ და მე თანხმობი რომ კარიერული წისვლა მუსიკაში ჭირს რა, რაც უფრო ახალგაზრდა ხარ უნდა გამოიყენო ეს წლები და ზუსტად აი ყოველთვის მეჩქარება, ყოველ დღეს ვიღვიძებ აქ, აუ კიდე ერთი დღე დამეკარგა, აი რაღაც ის მომხოვნაც რა. თანხშირად რა. შენ შემთხვევაში გქონი სულ სხვა პროფესიით წახვიდი თავიდან, ხო? მე ჩავაბარე GBA-ში. მე საფაკულტეტზე. ფიქრობ სათახალი. სამთო გეოდეზია და რაღაცა დაანდიდი ის ხო და ნუ ორი თვე ვიარე და მივხვდი რომ თან მაგ დროს ანუ თვით ქუჩაში უბრალოდ ხოლმე პუშკინის სკვერში და დაბლა. და იქ რანო პირველი ლექციაზე რაღაც მატრიცების განხილვა რომ წავიდა და რაღაც მათემატიკა. დიდი შეიძლება საქმეა. არ მომიგენია ეს. ამიტომ ხავ რო დიპლომო სასწავლო. ოღონდ ხო პერსპექტიული დიპლომოს ასიძო გახავდიო. ხო, დიპლომ დამოკიდებულება ძალიან ცუდია საქართველოში. და რატო აღარებდით? აი, ამ აინტერესებს. თავიდანვე რატომ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ თქვა ჩაგებარებინათ ოჯახიდან წამოვიდა დარწმუნებული ვარ, ალბათ, რომ აი იურისტი გვინდა სახში და სუსტო დიპლომი აქვს ჩემში, რატო არ უნდა კონდეს თემა. აი, მე რო უკვე გადაუხვი თქვა და იურიდიული და საერთოდ გასტის სულ ყველგან წახვედი, ანუ მაგაზე თუ ქონათ რეაქცია თქვა, რომ ატო აშე რომ ამ მისაქენელი აქვს შეწყვიტე და წამოხვედი უნივერსიტეტიდან გადაერთვი მუსიკაზე. მაგაზე რა დამოკიდებული? Ну, სახლიდან ახლა თავიდან აი თავიდან როგორც დავი 16-17 წელი რო უკრავდი ქუჩაში. ჩემს ეგონათ სულ ანუ ყოველთვის რო აი ბებია ჩემს რა მაგალითად, ძალიან ცუდ ხდებოდა ხოლმე ყოველდღე თაცაზე მოვდიოდი, იმიტომ რომ ეგონათ რომ აქ მოდიოდი რაღაც ფული საშონად რა და ფულ ან ფულზე საერთოდ არ მოვდიოდით რა, ჩვენ მოვდიოდით სუფთა აი მუსიკალურად რაღაცა კვეკრა და კვე. აჰა. ხო ჩაკუნებინა რა გიტარა. და მე ნელა ხა უნივერსიტეტიდანაც რომ გამოვედი, ნუ იმიტომ რომ მართლა აზრი არ ქონდა ხა დიპლომი, ანუ დიპლომი არ ჭირდება ესე მე ხა სახში რომ მეტოს GPA-ის რაღაც ამთო გეოდეზიის ფაკულტეტი, იმიტომ რომ ჩემს არ აქვს მაგას დიდი მნიშვნელობა რა, ანუ ანიჭებ. და მე უკვე გადაწყვიტე სხვა რაღაცების სწავლა, მაგრამ ჩემი აზრით და ზოგადად ალბათ ყველას აზრით, რომ სწავლის გარეშე ანუ მაინც არაფერი არ გამოდის. ოღონდ შენ რაც გიყვარს, უნდა ისწავლო რა. მე რაც მიყვარს, ახლა იმას სწავლობ და ვისწავლი რა. კი, ძალიან კარგია, როცა შენ სავარძელ საქმით გაქვს შემოსავალი. ჩემთან რა ვიცი, ისეთი ეტაპობრივად მოხდა ეს ყველაფერი, რომ შეეგუნა. მაშინ შეიძლება მენეჯერიც იყო შენ თავის პლუს რა, ანუ იურიდიულად საბუთებს გადახდა. მაინც შევა ხა როდემდე შეიძლება ადამიანს დააძალო იყოს ის ვინც არ უნდა რომ იყოს. მე რა ვიცი, მე ყოველთვის იმას ვამბობ, რომ ჩემს შულს არასდროს არ დავაძალებ, რაღაც შემაძლებს არ მოახვე ვინც უნდა ის. კი, რა თქმა უნდა. და ისაც გამოჩნდა საქმის სიყვარული. კი, და ჩემი აზრით როგორ არის, ცი, ეგ მარტო მუსიკაში კი არ არის. ანუ წეგან შენ შე რო თქვი რა, ქართველებს არ ვიჭირსო რა ეს რაღაცა საქმის სიყვარული და მარტო მუსიკაში კი არა, ნებისმიერ საქმეს რო აკეთებ რა, ჩემი ეს აი მუშარო იყო თუ რა, აი მე ამ მაგიდას რო აწყობდე, აი იმასაც რაღაცა შენი სიყვარულიც უნდა გააკეთო რა. მაგიტომ სულ ვიზა ხაი რატო მიდიან ეს ქვეყნები წინ და რატო გერმანია ეს პირველი ქვეყანა და რა ყველა მან რატო წინ, იმიტომ რომ ეგ ყველა ეგრე ცხოვრობს რა. იქ აი ნაუშნიკის სიმ შურს ვინც აკეთებს ისიც აი დაждდება და ერთი დღე გააკეთებს, ოღონდ ხარისხიანად გააკეთებს რა. ან იმას ფანჯარას თუ ჩასვავს, ესე არ ჩასვავს. ხოცი მუშაობდი მე ფანჯრებს ვსვამდი ხო მეტალოპას მისწერში. ეგეც გამომდინარე. საინტერესო ინფორმაციაა. სხვადასხვა სფეროში. მამა მამაჩემს ჰქონდა მეტალოპას ცეხი რა, იმაში დიღომში და პირველი ნუ მაშინ ახ მუსიკით არ მქონდა შემოსავალი, პატარა ვიყავი და შევთავაზე ჩემი კანდიდატურა. და სხვაში ძალიან ისეთ სუფთა საქმე იყო, ანუ იქ პლასმასთან გახშეხება პროფესიას. არ ვიცი. და სამი თვე მუშაობ, ახსოვს რაღაც თარაზოში ვასწავლებდი ხო პრაქტიკებს. მაგრამ მე რა შევაშვი. ხო, გეოდეზი იონი არა. სიურისტის ხასი რაღაცა ტექას აქ რაღაც ყველას. სულ სხვა თემასთან დაკავშირებით. და კონდეს. ახო, რავი, აი მაგერ თქო პიცას რო აკეთებ და სამ რესტორანში, მე ძალიან ვერ მეგობარი ყავს ლიტვაში, რომლებიც მუშაობენ რაღაცა, არ ვიცი, სადაც გაზის კანტორაში თუ სადღაც რა ერთ გაზზე მუშაობენ და საღამოს ეს ტიპი რომ მოდის
ბარში. აი თვითონ უსწორდება რომ ეს პიცა გააკეთოს, ნუ ამ პიცას ჩავიციკლი, მაგრამ ნუ რაღაცა მკითხე რა, ნუ აი რატომ მუშაობთ. არა, ეს რა თამუშაობთ, ან მისწორდებაო რა, თან ძალიან გემრიელ რაღაცებს. ყველა, ანუ ყველა რავი, არ არის ათაკილო არაფერი რა და მეც არავერ არ მეთაკილებ, რომ ყარებებს თუ რაღაცებს ასეთებს და აი ზოგადად სამსახურია, სამუშაო როგორ უნდა იყოს ათაკილო. გუშინ სწორედ მაგასთან დაკავშირებით ვსაუბრობდით ჩვენი გადაცემი სტუმართან, მედაიას ჰქონდა თამარ მაყაშვილი სტუმრად და სწორედ იმან თქვა, რომ აი ეს არის, რომ იმას არ უნდა ეთაკილებოდეს, როდესაც სჭირდება რაღაცის გაკეთება და სწორედ მაგაზე იყო. ხო, ყველა ბიზნესი რომ. ხო, ისევ და ისევ, რომ ანუ აი ის, რომ დასცინის და უშოთ სიტყვაზე გაივლის, რას აკეთებს და სიცილ ხარხარით რომ გაურის გვერდზე, მაინც დამოკიდებულება, მაინც ერთოთ არ არის ქონის ათაკილო იქ გამომდინარე, იგივე ამერიკული მაგალითები რო ავიღოთ, Michael Beck-ი ოფიციანტებად მუშაობდნენ რეალურად და სახელიც წამოვიდა მანდედან, რომ დაერქმიათ ფულს რეალურად აგროვებდნენ, რომ მე რაღაცა მუსიკალურად ჩაეწერათ იქ სიმღერები და ასე შემდეგ. მე ბარმენად მუშაობდი ვიტყვი. კი, აი სხვაჩვენ მაისო მან და ჰოსტელში ვაპირებ, ეს სახელია, თქვია იამაიკა, ძალიან მაგარი ჰოსტელია. და ბარში და ბარმენად და რისეპშენმენად თუ რომ ბარში რა გაკეთება? არა, ანუ რა პოლი მეტაკილოს, ანუ საერთოდ არ მეტაკილება, არაფრის გაკეთება რა. დიტო, მე მგონი თუ რა ჩვენი გადაცემა დასასრულისკენ წავიყვანოთ, მეილა ასე ვთქვათ. რას უსურვებდით ქართველ მუსიკოსებს პირველ რიგში? მუსიკოსებს უსურვებდი, რომ მეტი კოლაბორაცია ერთმანეთთან, ბევრი და მეტი პოზიტივი მუსიკაში და ისეც და არ დანებდეთ ბიჭებო მიდით მიეწექით რავი არ ვარ რა რა მოსულა რაც წარმატებას უსურვებთ და კარგი მუსიკას რა საყვარელი საქმის პირველ რიგში სიყვარული არაფრის და არ უნდა დანებდნენ მართლა კომერციული იქნება გაყიდვადი იქნება მათი პროდუქტი თუ არ იქნება თავარია უყვარდეთ გული და აკეთონ ის იმიტომ რომ როცა როდესღაც გადმოხედავ საკუთარ ცხოვრებას ნამდვილად კარგად გაახსენდი და ის რო აკეთებდი ის რაც გიყვარდა და რო არ დაკარგე უაზროდ რაღაცეებში. რაღაც პირველ რიგში არ დანებება, იმიტომ რომ საკმაოდ რთულ პირობებში მოუწევთ მუშაობა და ყოფა, მაგრამ რა ვიცი, ვიმედოვნებ რომ გამოვითარდება დროთა განმავლობაში ყველაფერი, ვნახოთ რა იქნება. იმედია ამ სფეროშიც რეალურად წინსვლები იქნება. დღეს 8 მარტია და აბა ბოლო სიტყვით ორი თქვენ გილოცავთ იმობაც რა თვალით. დაგრჩავდა ამში. საფეთ ქსელ გაუკეთე. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ ბიჭებო, მეც მივდიდო, მიულოცონ უნდა. ვაპირებით რა ვაცი რა. აა, არ დაგითავლებიათ მეღაბატიეთ. ისე შენც უნდა მიულოცო. კი, გილოცავს, გილოცავთ ყველას, რაოს დაესწარეთ, იყავით უბრალოები და ხო რა. იყავით უბრალოები და ეს დანარჩენ თქვენ უკეთეთ. ასე ვულცავდა ყველაფერს კარგს უსურვებ ქართულ ანტილოსნებს. დავიცი, დააფასონ მეტად ნებისმიერი პროფესიის მამაკაცი. არ ტეხავს ჩიპიდან ჩაბოსული ბიჭის გვერდით ყოფნა. ო, ანუ უბრალოებში ხო იგარებოთ. დიტოს. ნუ არ ტეხავს. ნუ მეც, ნუ ამ შემთხვევაში ვერდები ბიჭების მოლოცვას და გილოცავთ მეტი განათებული და გაბწყნებული თვალებით. ნა მოძრავდით, გისურვებით, ძალიან ლამაზები ხართ თვლი და უბრალოდ ქართულ ქალს მართლა ვატყობ რომ აკლია აი ეს რომ განათებული თვალები ცოტა რაღაცა ისეთი პოზიტივი კომენტი პოზიტივი ყოველ ეს აუგეთოს გისურვებით მეც მინდა შემთხვევით ვისარგებლო და მიულოცო ჩვენი გუნდის წევრ ქალბატონებს და სრულიად საქართველოს ქალბატონებს ძალიან დიდი მადლობა ანუ ესე ვთქვათ ჩემს მაყურებელს ვინც გვიყურებს და რა ვიცი თქვენ დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის. მე მგონი რომ შედგა ჩვენი ასე ვთქვათ თანამშრომლობა დღეს პირველად იმედი მოწვევისთვის და წარმატებები ამ ტელევიზიას და ამ გადაცემას თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. მე კი ხოლმე გემშვიდობებით ნახვამდის. კარგად. ნახვამდის.